14 მარტს ჩვენ ვიშორებთ ჩვენი ცხოვრებიდან ნეგატიურ ენერგიას. მზის ჩასვლის შემდეგ უნდა ვიპოვოთ დასავლეთის მხარეს. ამ პრაქტიკისთვის დაგვჭირდება ერთი სანთელი, შავი, ანუ ჩვენი ნეგატივი და მერე პოზიტივზე გადავდივართ, თეთრ ენერგიაზე. თუ არა და მთლიანად შავი სანთელი არის სასურველი. ასევე გვაქვს თეთრი ფურცელი და გვაქვს წითელი, ჩემ შემთხვევაში არის ფლომასტერი. აი აქ გააკეთოთ ვერტიკალური წარწერა, წერთ ეს ასეა და ასე იქნება. აუცილებლად უნდა მოაწეროთ ხელი, ასეთი სამკუთხედი, რისგან თავისუფლდებით, ანუ რაც არის დაწერილი, აღწერილი უფრო სწორად აი ამ ფურცელზე. ვიღებთ ამ ფურცელს და ვწვავთ. და ასევე ამ პრაქტიკის შემდეგ კიდევ არის სასურველი, რომ სამი დღე პატარა მარხვა დაიცვათ, ანუ კონკრეტულად არ შეჭამოთ ხორცი და არ დალიოთ ალკოჰოლური სასმელები.